ის მოგონებები, რომელიც მე დღემდე აი ესე ძაფრად შემოგვჭა, არის განსაკუთრებულად ძვირფასი ჩემთვის. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ როდესაც 17 წლის ასაკში, როდესაც გავხდი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტი, ეს იყო ჩემთვის განსაკუთრებული პატივი და მე არ მეგულება არც ერთი სტუდენტი, არც ერთი ახალგაზრდა, რომელიც ამას განსაკუთრებულად არ იღებდეს და განსაკუთრებულად არ აცნობიერებდეს. რა თავარია, როდესაც ჩავაბარეთ დასავლეთ ევროპის ენებისა და ლიტერატურის ფაკულტეტზე, ჩვენი დავარქვათ შემადგენლობა, სტუდენტური შემადგენლობა იყო განსაკუთრებულად გამორჩეული, იმიტომ რომ სულ რამოდენიმე ბიჭი ვიყავ, ძირითადად იყვნენ გოგონები, სტუდენტები და ეს ოთხი დავარქვათ ესე ამ შემთხვევაში გამორჩეულები ვიყავით, იმიტომ რომ მხოლოდ ოთხი ბიჭი ვიყავით ამ ფაკულტეტზე. რაღაცა განსაკუთრებულად მეგობრობდიდა, ეს მეგობრობას განაპირობა სწორედ იმ შინაგანმა სულმა უნივერსიტეტის, იმ შინაგანმა განსაკუთრებულმა აურამ, რომელიც ჩვენს მართლაც განსაკუთრებულად საყვარელ უნივერსიტეტს გააჩნია. ნუ პირველ რიგში მთავარი ის არის, რომ უნივერსიტეტის კედლები საოცრად ძვირფასია, იქ სადაც ივანე ჯავახიშვილი მოღვაწეობდა და არაერთი დიდი ქართველი მეცნიერი, ეს თავისთავად მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ მე გეტყვით, ჩემი პერიოდის სტუდენტობის აი წლები გავიარეთ სწორედ იმ ხალხთან, ვის ასეთივე გამორჩეულები იყვნენ და ასეთივე რუდუნებით უვლიდნენ ქართულ სტუდენტობას და ემსახურებოდნენ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს. მთლიანი გალერეა ჩვენი პროფესორ მასწავლებლების იყო მართლაც განსაკუთრებული და გამორჩეული. ამ გალერეაშიც რამოდენიმე პიროვნება იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მე შეიძლება არ გავიხსენო მაგალითად ნიკო პიასაშვილი, რომელიც ფაქტიურად აი მე გეტყობით რა, ეს სამაგალითო გადამცემი იყო სტუდენტებისთვის იმ განათლების, რომელიც ჩვენთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი. თუკი შექსპირს, იგივე ჯოისს და ასე შემდეგ, აი ამ დიდ მწერლებს შეიძლებოდა, რომ ჩვენ რაღაცა ოდნავ ახლოს მივსულიყავით და ეს მათი აი სული გვეგზნო, ეს იყო რა თქმა უნდა სწორედ აი ამ ბატონის დამსახურება, ბატონ ნიკოსი და მე პირდაპირ გეტყვით, აი ბევრი რაღაცა ეხა მახსენდება, სპატაშორის აი ეს ერთი დღე იყო გამორჩეული, როდესაც თქვა, რომ აბა არჩიეთ, რას გააკეთებთ საკურსო ნაშრომს და მე ავარჩიე ანტონიუსი და კლეოპატრა და ქალის სახე ამ შემთხვევაში კლეოპატრას სახე შექსპირის შემოქმედებაში. და პირდაპირ გეტყვით, ძიძი ღიმილის გამოიწვია თავიდან ბატონ ნიკოში და თქვა, რომ ესო მართლაც რაღაცა რა თემა არჩიო, ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ესეთი თემა кайხანია, ჩვენ ესე არ გამირჩევია და მე მახსოვს, რომ ის საკურსო იყო წარმატებული და სხვათაშორის, როდესაც ბატონ ნიკო გარდაიცვალა, მე მისმა ახლობლებმა მითხეს, რომ იმ თავის წიგნაკში, სადაც ჩანიშნული ჰქონდა, ეწერა, რომ სანდრო ჭუნგურიძე ქალის სახე, კლეოპატრას სახე შექსპირის შემოქმედებაში განსაკუთრებულად ჰქონდა გახაზული და ეს ჩემთვის დიდი პატივი იყო და აი ამას უნდა წარმავიწყდება ეს გამორჩეული ერთი დღე, როდესაც ეს საკურსო განვიხილებდა, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის პირადად. და იქ იყვნენ ზოგადად მთელი დავარქვათ კოჰორტა ესეთი, თუ ვიტყვით, მეცნიერების, რომლებიც მართლაც განსაკუთრებულად მნიშვნელოვნად ემსახურებოდნენ ქართულ სტუდენტობას და ახალგაზრდობას და ეს იყო საოცრად დასაფასებელი ჩვენგან, ვინაიდან მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ახალგაზრდები ვიყავით, ვცნობდით, რომ ეს იყო ჩვენთვის საჭირო, სასიცოცხლოდ საჭირო იყო, ვინაიდან განათლება ისევ და ისევ ეს მაშინაც კი ჩემი სტუდენტობის პერიოდშიც იყო უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ შენ ქვეყანას, როდესაც გაქვს შენ ბაზისი იმისა, რომ განათლებული ხარ, მომზადებული ხარ, გაცილებით უფრო მარტივად და უფრო ძლიერად ემსახურები, ვიდრე როდესაც შენ აი ეს განათლების გზა გავლინდარ და ეს რა თქმა უნდა უკვე ჩვენი სტუდენტობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ეზიაროს აი ამ განათლებას, მეტი იკითხონ და უფრო მეტად ჩამოყალიბდნენ როგორც ინტელექტუალური მოაზროვნეები. გამომდინარე კიდე, რომ უნივერსიტეტს აქვს არა მარტო განათლების დამტვირთვა და სიმბოლო საქართველოსთვის, მე პირდაპირ გეტყვით, ჩვენი საზოგადოებისთვის ეს უნდა იყოს განსაკუთრებული ადგილი და განსაკუთრებული, ვიცი, ტაძარი. იმიტომ რომ
100 წლის მანძილზე არ ყოფილა საქართველოს არც ერთი რაღაც განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი მოვლენა, სადაც უნივერსიტეტებს თავიანთი სიტყვა არ ეთქვათ. მე უნივერსიტეტებში გულისხმობ ყველა იმ რექტორს, ყველა იმ მეცნიერს, რომელიც დაარსების დღიდან დღემდე უნივერსიტეტში მოღვაწეობდა და მოღვაწეობს და ქმნის, დავარქვათ, ქართულ საგანმანათლებლო სივრცეს. Да будет это так. Университетის დაწერტვა ამ შემთხვევაში როგორც ვიძახი არ იყო მართლაც განსაკუთრებულად ერთი პრიზმაში, ანუ აყვანილი მარტო განათლება არ. ეს იყო პირდაპირ გეტყვით ქვეყნის დამოუკიდებლობის და თავისუფლების სიმბოლო. Კიდევ ერთხელ ვიძახი და აღნიშნავ, განათლებული ახალი თაობა ყოველთვის იყო იმის საწინდარი, რომ ქვეყნის დამოუკიდებლობაზე სწორედ ამ ახალგაზრდებს ეფიქრათ. Და ამას აძლევდნენ იმპულსის დიდი მეცნიერები, რომლებიც პრაქტიკულად ყოველდღიურად აი ამ სტუდენტებთან შეხებაში იყვნენ. თქვენ წარმოიდგინეთ, რა შემადგენლობა იყო რექტორების და არამარტო რექტორების, უბრალოდ მოღვაწეების, არა იქ სადაც თქვათ ამ შემთხვევაში ივანე ჯავახიშვილზე აღარ ვსაუბრობ, ის თავისთავად სიმბოლოა უნივერსიტეტის, მაგრამ მთელი შემადგენლობა, მეცნიერების გალერეა, ეს იყო რაღაც არაუჩვეულებრივი კოჰორტა და მე მახსენდება მაგალითად რამოდენიმე მათგანის აი ჩანაწერები ლექციებზე, თუნდა ჩავლა მიწუბიძის ჩანაწერები, რომელიც უნიკალურია, მე ესე ვიტყოდი და რეალურად უნივერსიტეტი ჩამოყალიბდა როგორც საქართველოს დამოუკიდებლობის თავისუფლების სიმბოლო. ანუ ნახეთ რა მოხდა, განათლება პლუს ტოლა გამარჯვებისკენ და დამოუკიდებლობისკენ საერთო ჯამში ქმნის ერთ დიდ განზომილებას, რომელსაც თავისუფალი საქართველო ეწოდება. აი ეს არის ჩემი ხედვა, თუ ესე ვიტყვით, უნივერსიტეტის შესახებ და მე ვფიქრობ, რომ გაცილებით მეც იმსახურებ საქართველოს უნივერსიტეტი, ვიდრე ეს შეფასება, იმიტომ რომ უფრო მეტი შეიძლება ითქვას და უფრო შეიძლება მეტი თქვას იმ ხალხმა, ვინც პირადად და უშუალოდ უნივერსიტეტს ემსახურება, ეს არიან მეცნიერები, ესენი გახდავან ის ხალხი, ვინც 24 საათის მანძილზე ყოველდღიურად იხწვის და იხწვის იმისკენ, რომ უნივერსიტეტი უფრო ძლიერი, უფრო წარმატებული გახდეს. Курьез нам было тогда варка, программ, и по этим моментам, вот сейчас ჩვენ ფაკულტეტზე თარგმნის თეორიას გაბატონ ნელი საყვარელიძე გვიკითხავდა და ეს იყო არაჩვეულებრივი მონაცემების გაბატონი, რომელიც იყო კარგი მეცნიერი, წინვალე პედაგოგი და რაც თავარია ჩვენი მეგობარი. რა მან ეცით როგორი მომენტი იყო, შიგადაშიგ სტუდენტები ზარმაცობდით და ნუ ეს იყო, მოდით ესე ვთქვათ, როგორც სადისკუსიო კლუბი ლექცია ესე იყო, ხანდახან ის რაც დავალება იყო იმას ნაკლებად ვასრულებდით, მაგრამ შიგადაშიგ დავობდით კიდეც და მაგალითად მე შევეუბნებოდი, რომ გაბატონელი არ შეიძლება თარგმანი იყოს ადეკვატური იმისა, თქვათ, რაც არის ორიგინალში დაწერილი, თუმცა ამაზე ის თავის თეორიებით ამას ყველაფერს გვიხსნიდა და მე დავწმუნდი, რომ ის მართალი იყო და ერთხელ მითხრა, რომ აიო, შენ ხმის ტემბრი გაქვს ძალიან კარგი, ამ ინგლისურს გულისხმობდა, რასაც ქვია ეს წარმოთქმის ის დიქცია, იმიტომ რომ აუცილებლად გეჩხუბებოდიო და შენ ლაპარაკობ, მე ცოტა მშვიდდები. და ასე რომ ამით სარგებლობდი ხოლმე და აი ამ დავაში შიგადაშიგ სულ იმაშებოდით, რა ქვია, ვედავებოდით, რომ თარგმნის თეორია რა თქმა უნდა ძალიან კაია, მნიშვნელოვანია, მაგრამ არ შეიძლება იყოს და ბოლოს იცით, როდეს დავწმუნდი, რომ შესაძლებელია თარგმანმა აჯობოს ორიგინალს, ანუ დედანში დაწერილ ნაწარმოებს, როდესაც გავეცანით მართლაც უნიკალურ თარგმნებს, ამ შემთხვევაში მაჩაბლის თარგმნებს, კაჩეჩილაძის შექსპირისეულ ანუ თარგმნებს და არა მარტო იყო რამოდენიმე ნაწარმოები, რომელიც აი როდესაც ჩვენ წავიკითხეთ და ეს თარგმანი გავარჩიეთ, მიხვდი, რომ მე ვცდებოდი და მე აი გეუბნებით, ჩემი ამ შემთხვევაში ხმის ტემბრის ხარჯზე გავდიოდი გაბატონ ნელისთან. ეს კონდა ხოლმე მას აი დავუშვათ ესეთი კარგი ის, რომ სულ ვიძახთ, რომ რაღაცა განსაკუთრებული
ურთიერთობები იყო და ვიზახთით რომ ეს არა ლექცია, ეს იყო რაღაცა დავარქვათ შემოქმედებითი კომუნიკაცია, ურთიერთობა როგორც სტუდენტებს შორის, ასევე ქალბატონებისთან და ზოგადად პროფესორ მასწავლებელთან. ჩვენ მაინც გავიზარდეთ გაცილებით უფრო გავარკვეთ ჩანკეტილ სამყაროში, სადაც რეალურად ბევრი და დიდი ინფორმაცია არ იყო და ვერ ვიღებდით. და ყველაზე დიდი ამ შემთხვევაში ინფორმაცია იყო სწორედ წიგნი. აი ინფორმაციის გამღები, იმიტომ რომ ლიტერატურა, რასაც ვკითხულობთ, ეს იყო რაღაც უზომო სხვა ლიტერატურა. აი მე ვიხსენებ, ნახეთ როგორი ეს იყო, მაგალითად ანტიკური ლიტერატურა, ქალბატონი ვანსა კუპლატაძე მიკითხავდა და ჩვენ ნახსობს, ეს იგი წარმოიდგინეთ, ბიჭირო დაჯდება ბიბლიოთეკაში. მე გეუბნებით, ეს დაახლოებით ერთი თითქმის 4 ათეული წლის ამბავს ვიხსენებ. მთელი დაუშვათ ეს ტრაგედიები წაკითხული ჰქონდა, გადავიკითხეთ. ეგ კი არა იმდენად მომთხოვნი იყო ქალბატონი ვანსა, რომ ჩვენ ნაწილი ზეპირათაც კი ვისწავლეთ. ეს არა მარტო ეს, იქ იყო ქალბატონი არლოვსკაია, რომელსაც ამ ევროპულ ლიტერატურას, მათ შორის მე-18-ე, მე-19-ე, მე-20 საუკუნის თანამედროვე ლიტერატურას, ზედმიწევნითი აი ესეთი სიზუსტით ითხოვდა გაცნობიერებას, აღწერას. და ეს იყო აბსოლუტურად სხვა კომუნიკაცია, იცით რატო? იმიტომ რომ ჩვენ ჰქონდა პირდაპირი კონტაქტი ციკთან და პროფესორთან. ეხლა ნახეთ რა ხდება, მე ძალიან მოხარული ვარ აი ამ პროგრესის, რომ სტუდენტ შეუძლია ნებისმიერ ინფორმაცია 2-3 წუთში მიიღოს თავისი აი ამ დაუშვათ კომპიუტერული საშუალებებით, ინტერნეტით და ის რაზეც ჩვენ გვესაჭიროებოდა ხანდახან ერთი კვირა და 10 დღე ვთქვათ, რომ რაღაცას გავცნობოდით, წაგვეკითხა, ანალიზი გამოგვეტანა, აქ შეიძლება გამზადებული მიიღო ის ანალიზი, ვთქვათ, იგივე რამოდენიმე წუთში და გაცილებით მარტივად ვთქვათ, ჩაჭვე რაღაცა. ინგლისის ისტორიას გვიკითხავდა ბატონი რეზო გაჩეჩილაძე, რომელიც გახდა მე ჩემი კოლეგა, სხვათაშორის ეხლა ვიყავით ბრატისლავაში, ჩავატარებ ბიზნეს ფორუმი და ბატონი რეზო ელჩის რანგში დაკვდა, გვემასპინძლა, ჩვენ ძალიან მეგობრობთ და ნახეთ, იყო ინგლისის ისტორიას ესეთი სემესტრი, რომ გავამთავრეთ, მითხა, რომ სანდრო, შენ კარგად იციო ინგლისის ისტორია, მაგრამ მე გამოსვლის დროს წინათდეს მოხდა ესეთი დავარქვათ ფუნქციე კურიოზი. არ მოვეშვი ჩემ მეგობარს და კარნახობდი სტუდენტს და გაბრაზდა ბატონი რეზო და თქვა, რომ 2 ნიშანს დაკეტებ, რაზეც არ ნამიბას უფრო, მე იმას 20 ნიშანს გამოვაკლებ. ნახე, ზნელია რეზო გაჩეჩილაძე, რომელიც მაღალი დონის, მაღალი კვალიფიკაციის მეცნიერია და წინმძღოლი ლექტორი იყო, ზნელია ხა ისე ვთქვათ, გაცე ყველა კითხვაზე პასუხი, რომ 5-იანი მიიღო და მე იმ 5-ს უნდა 2 გამოკლებოდი. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, იმდენად კარგად ვიყავ მომზადებული და იმდენად დაწუნებული ვიყავ შემთხვევაში, რომ მართლა კარგად გავიარე ეს ისა და მითხა რა 4-იანს დაგიწერ. და ეს გავიარეთ, მე გავახსენე ბატონ რეზოთ, რომელსაც მე ვიყავ საგარეოში, საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე, ეს იყო 2002 წლები და ბატონი რეზო იყო ისრაელში, ელჩი და რომ ჩამოვიდა, ეს მოუყევი და არც ახსოვდა თვითონ და ნუ ბევრი ვიხარისებ და მითხა, რომ სანდრო აი ხა მიამოვიღებო იერუსალიმიდან ჩამოტანილ რაღაცა მცირე ზომის ჯვარი იყო და აი ჩემ დანაშაულს გამოვისყიდი და გაჩუქებდა. ეს იყო მე ორივემ ძალიან ვიხარისებ, თუ ესე ვიტყვით, ვიცინებ ბევრი, გავიხსენებ და კიდევ ვიძახი. ეს არის განსაკუთრებული კიდევ ერთი ფაქტი იმისა, რომ როგორი დამოკიდებულება იყო ამ შემთხვევაში სტუდენტსა და პროფესორ მასწავლებლებს შორის, რაც მე ვფიქრობ, რომ ალბათ დღეს დეფიციტი არის. თუ ესე არ არის და უფრო კარგი და უფრო სხვა განვითარებული ამ შემთხვევაში საფეხურებია ამ ურთიერთობების, ეს ძალიან მისასალმებელია და ძალიან კარგი.